ფარგლებში, რაც ძალიან მნიშვნელოვანია აუტიზმის კვლევისა და ხელშეწყობის ფონდის თანადამფუძნებელი თათია მელაშვილი ნარატივით ხუთშაბათის გადაცემაში. მოგესალმებით თათია. უღრმესი მადლობა პირველ რიგში მობრძანებისთვის. ძალიან მნიშვნელოვან საქმეს აკეთებთ, როგორც უკვე აღვნიშნე, აუტიზმის ეროვნული ცენტრის მშენებლობის იდეა ჯერ კიდევ როგორც ვიცი 2015 წელს დაიბადა. ცოტა უფრო ადრე. კიდევ უფრო ადრე და ნუ აუტიზმის მქონე ბავშვების მშობლებს გაუჩნდათ ეს იდეა, როგორც ვიცი. დღეს რა შედეგებზე გავედით, უკვე შეგვიძლია კონკრეტულ ნაბიჯებზე საუბარი ამ მიმართულებით. მე თვითონ გახლავართ აუტიზმის მქონე ბავშვის მშობელი და პირველი ცენტრი, რომელიც დაფუძნდა, ეს ჩვენი ფონდის დამფუძნებელი სოფო კერესელიძის ინიციატივით, ეს მოხდა 2010 წელს. ეს იყო პირველი ბავშვთა აუტიზმის ცენტრი საერთოდ საქართველოში, მანამდე სამწუხაროდ არაფერი არ არსებობდა. ტიპიური ამერიკული ტიპის მოდელის კლინიკა, ეხლა უკვე ილია უნის საუნივერსიტეტო კლინიკა ქვია ამ ჩვენ ცენტრს. და ძალიან ბევრი მსგავსი ცენტრი გაჩნდა. სამწუხაროდ ნაკადს მომთხოვნელების მაინც ვერ აუდის ეს ცენტრები, იმდენად დიდი არის ნაკადი, მაგრამ ეს ყველაფერი არის 15 წლამდე, 16 წლამდე უკაცრავად. 16 წლიდან უკვე კვლავ არაფერი არ არის და ამიტომ იმაზე ფიქრთ, რომ ჩვენი შვილები უკვე 13-14 წლისების არიან, ანუ პირველი თაობა ვართ, ასე ვთქვათ, და რა იქნება ვინც ამ საქმეს ეჭიდება და რა იქნება შემდეგ, მთავარი სადარდებელი მშობლების ძირითადად არის ხოლმე ეს. ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ გაგვეკეთებინა მეორე ცენტრი უკვე 15 წლის ზემოთ მქონე აუტიზმის მქონე ადამიანებისთვის, რომელიც არ იქნებოდა მხოლოდ რაღაცა სასწავლო მიმართულებით თუნდაც, ეს ძალიან დიდი კომპლექსი არის. და მინდა ვახსენო თბილისის მერია, რომელმაც ძალიან დაგვეხმარა ქონების მართვის სამსახურმა და გადმოგვცა სარგებლობაში 2 ჰექტარი მიწის ნაკვეთი ქალაქ თბილისში, სადაც უნდა აშენდეს ეს ცენტრი. და მთავარი აზრი ამ ცენტრის არის ის, რომ ისინი ისწავლენ როგორც აკადემიურ უნარებს და იმ განსაკუთრებულ უნარებს განავითარებენ, რომელიც ბევრ მათგანს აქვს უნიკალური და ჩვეულებრივ ადამიანისგან განსხვავებული ხშირ შემთხვევაში. ასევე კრიტიკული პერიოდების დროს რაღაც ქცევის პრობლემები როცა იწყება, ამ შემთხვევაში სპეციალისტების დახმარებით 24 საათიან მონიტორინგის ქვეშ იქნებიან, ვთქვათ, გარკვეული პერიოდი. მთავარი კომპონენტი ერთ-ერთი ჩემი აზრით არის სოციალური საწარმოები, რომელიც ამ ტერიტორიაზე ექნება. ისინი ისწავლიან სამუშაო უნარ-ჩვევებს, რომელსაც მომავალში ან თვითონ სხვაგან გამოიყენებენ და სხვაგან იმუშავებენ ცენტრის გარეთ, ასე ვთქვათ, ვინც ამას ვერ შეძლებს, იმუშავებს ცენტრში, ანუ ამ ადამიანებს უკვე ზარდასრულ ასაკშიც ექნებათ მიზანი ცხოვრებისეული სრულფასოვანი თუმცა ბევრი კომპანიაა ჩართული სწორედ დასაქმების კუთხით და დარწმუნებული ვარ ძალიან ბევრი სამუშაო ადგილი და პროდუქტიული მიმართულება ჩაინიშნება ამ კუთხით. თუ კი საჯარო პოლიტიკის კვლევისა და ტრენინგების ცენტრის პოლიტიკის ანგარიშს ჩავხედავთ, გაბატონო თათია, რომელიც აუტიზმის სპექტრის საშლილობას, ინდივიდთა ჯანდაცვისა და საგანმანათლებლო სერვისების კვლევას ეხება, მაშინ უნდა ითქვას, რომ აუტიზმთან დაკავშირებული საკითხების, თქვენ დამეთანხმებით და კარგად ხართ სწორედ ამ მიმართულებით ინფორმირებული, ამიტომ მინდა რომ ამ თემას შევეხოთ, მოგვარების მზაობა და რესურსი საკმაოდ მწირია ხელისუფლების მხრიდან. რა უნდა გააკეთოს ხელისუფლებამ მეტი ჩართულობისთვის და მეტი განვითარებისთვის სწორედ ამ მიმართულებით? იცით რა, სამწუხაროდ გამოვიდა ეს, რომ ერთადერთი სახელმწიფო ორგანო ყოველ შემთხვევაში მე რაც შეხება მქონია ამ თემებთან, რომელსაც აინტერესებდა საერთოდ აუტიზმი, ბავშვები აუტიზმით და რაიმე ტიპის დახმარება, ეს არის ქალაქ თბილისის მერია. მე სხვა უწყებიდან, რომელიც წესით უნდა იყოს პირველ რიგში დაინტერესებული, ეს არის განათლების სამინისტრო. კი ბატონო. ეს ინტერესი არა თუ არ დამინახავს. პირიქით სამი წელია მშობლები ვთხოვთ სამინისტროს და არა მარტო მშობლების სპეციალისტების რეკომენდაციაცაა, რომ სპეცპედაგოგების სტატუსი შეიცვალოს, მათ სამწუხაროდ ტექნიკური პერსონალის სტატუსი აქვთ, როცა ამ ადამიანებს აქვთ პედაგოგის განათლება და დამატებით კიდევ ფსიქოლოგის და ყველაზე რთულ კონტინგენტთან უწევთ მუშაობა, მაგრამ არა აქვთ ჩვეულებრივი პედაგოგის უფლებები, ასე ვთქვათ, იგივე შვებულების პერიოდი, ტრენინგების გავლის საშუალება და ასე შემდეგ, რომ ხელფასი ზრდა. როგორც ჩემთვის არის ცნობილი, ეს არის ფინანსების სიმწირე, თუმცა მე ვფიქრობ, იმდენად მნიშვნელოვანი არის ამ ბავშვების ინტეგრაცია ჩვეულებრივ საზოგადოებაში, იმდენად კარგად იღებენ საჯარო სკოლის მოსწავლეები თავიანთ თან ატოლებენ ამ ბავშვებს და იმდენად თბილი ურთიერთობები აქვთ. პირველ რიგში თვითონ იმ სხვა ბავშვებისთვის არის ეს მნიშვნელოვანი მერწმუნეთ, არა მარტო იმიტომ, რომ სწავლობენ სიკეთეს და გულისხმერებას, არამედ ბავშვობიდანვე ხვდებიან, რომ არაფერი არ ხდება ცხოვრებაში ისეთი, რასთვისაც შესაძლებელი ადამიანი ჩავარდეს დეპრესიაში ან ქონდეს ტრაგედია. პატარაობიდანვე ეცოდება, რომ შეიძლება ყველა ერთნაირი არ იყოს, შეიძლება ვიღაცას რაღაც არ შეძლოს, მაგრამ ამისგან არ შექმნის ტრაგედიას. რა თქმა უნდა, ყველა მიმართულებას თავისი ნიშა აქვს ათვისებული, ეს მსოფლიოშიც სწორედ ამიტომ მსოფლიოში პირიქით სხვა ბავშვებისთვის უფრო მნიშვნელოვანი არის ხოლმე და მშობლებისთვის, რომ მათ კლასში იყოს ინკლუზიური საჭიროების მქონე. მოზარდი და მე ვფიქრობ, რომ ეს იმდენად მნიშვნელოვანი საკითხია, რომ განათლების საკმარის ამით, რომ არათუ რესურსი უნდა გამოზებნოს, პირიქით ძალიან დიდი თანხები უნდა დაუთმოს ამას. საერთოდ ბავშვების განვითარებისთვის და არა მხოლოდ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვებისთვის. ცხადია, დღესდღეობით შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტრო ახორციელებს ორი მიმართულების სახელმწიფო პროგრამას, თათია, ვიცით, რომელიც ფარავს აუტიზმის მქონე პირებისთვის განკუთვნილ სერვისებს, თუმცა არის თუ არა ეს საკმარისი თქვენი გადმოსახედიდან? იცით რა, მას შემდეგ რაც პირველი ცენტრი გაჩნდა, ანუ უკვე დაცვლადი გახდა, მერე შეიქმნა ხო რამოდენიმე 6 ცენტრია თუ არ მეშლება ახლა თბილისში ბავშვთა აუტიზმის. უკვე დაცვლადი გახდა ბავშვების რაოდენობა, ანუ სახელმწიფოს შეძლო რომ დაეანგარიშებინა ბიუჯეტი, ქალაქ თბილისის მერია კიდევ ერთხელ, მაშინდელი პრემიერის ინიციატივით დაიწყო ეს აქცია და უკვე მერე ქალაქ თბილისის მერია ჩაერთო ამ პროცესში და ვაუჩერული ტიპის დაფინანსება განისაზღვრა თითო ბავშვზე თვეში 400 ლარის ოდენობით და მერწმუნეთ ეს ძალიან დიდი დახმარება იყო მშობლებისთვის, იმიტომ რომ ძალიან ბევრ მათგანს საერთოდ არანაირი შემოსავალი არ აქვს და რთული ასატანია მშობლისთვის, როცა იცი რომ გადაუდებლად ჭირდება შენ შვილს თერაპია, რომელიც ძვირადღირებულია და მარტო იმიტომ რომ არ გაქვს შემოსავალი. თბილისზე ვრცელდება თათია, როგორც ვრცელდება თბილისზე და სხვა მუნიციპალიტეტებზე ნაკლებად, თუმცა სხვა ქალაქებში ჩვენ დახმარებით და თვითონაც მშობლებმა იაქტიურეს, გაიხსნა რაღაც გარკვეული ცენტრები და იქაც მათ რეკომენდაციას ვუწევთ, რომ ადგილობრივ მუნიციპალიტეტთან ითანამშრომლონ ამ საკითხზე მაგრამ ჩემი პირადი მოსაზრება არის, რომ ეს იმდენად გლობალური რაოდენობამდე მივა ეს სიტუაცია, იმიტომ რომ ჩვენ ყოველდღიური შეხება გვაქვს და წარმოუდგენელი სისწრაფით მატულობს სამწუხაროდ რიცხვი, არა მარტო საქართველოში, მთლიანად მსოფლიოში. ამერიკული კვლევებით მაგალითად ვარაუდობენ, რომ თუ პროგრესია ასეთი ტემპით გაგრძელდა 2025 წლისთვის შეიძლება ყოველ მეორე ახალშობილს აუტისტური სპექტრი დაუდგინდეს. ქართული სტატისტიკაც არსებობს? სამწუხაროდ არ არსებობს, იმიტომ რომ ამას დიდი თანხები ჭირდება ამ კვლევებს. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ეს არის არა მუნიციპალური ბიუჯეტის საკითხები, ეს არის სახელმწიფო ცენტრალური ბიუჯეტის საკითხები და ვფიქრობ, რომ ჯანდაცვის სამინისტრომ, ისევ როგორც მაგალითად სკოლებში არის ვაუჩერული დაფინანსება მთელი ქვეყნის მასშტაბით და აფინანსებს განათლების სამინისტრო და მნიშვნელობა არ აქვს ეს ბავშვი ერთი ქალაქიდან მეორეში გადავა თუ არა, მას მიყვება თავისი ვაუჩერი და ამიტომ შეზღუდული არ არის ოჯახი თავიანთ ცხოვრების წესის შეცვლაში, თუნდაც ასევე ვფიქრობ, რომ აუცილებლად ჯანდაცვის სამინისტროში უნდა გამოიყოს ეს ბიუჯეტი და არა მხოლოდ მუნიციპალურში, რომ გაწვდეს, ვერც ერთი მუნიციპალიტეტი ვფიქრობ ვერ გაწვდება აი ამ თანხებს, რაც საჭირო იქნება, არის უკვე საჭირო და უახლოეს პერიოდში კიდევ უფრო მეტი იქნება. თუმცა კიდევ უფრო აქტიური ნაბიჯები უნდა გადაიდგას, მეტი ყურადღება დაეთმოს და მეტი კამპანია და ჩართულობა, ძალიან მნიშვნელოვანია ეს მიმართულება, რომელსაც არაერთხელ შევხებივართ და კიდევ შევეხებით, ცხადია, ქალების ნარატივის არეალში. დავუბრუნდეთ აუტიზმის ეროვნული ცენტრის მშენებლობას, რა ნაბიჯები გადაიდგა უკვე და რა იქნება სამომავლოდ თქვენი წარმოდგენით დაახლოებით ერთ წელიწადში. დრო ცოტაა. ნაბიჯები გადაიდგა უკვე დიდი იმ მხრივ, რომ მიწა უკვე გვაქვს და ჩვენ უკვე პროექტირების ეტაპზე ვართ. ძალიან დიდი პროექტია და შრომატევადი და ძალიან მინჭერი ახალგაზრდა არქიტექტორების ჯგუფი მუშაობს. ძალიან დიდი ენთუზიაზმი არის ამაზე, მაგრამ თუმცა ეს არის სამუშაო და რას საჭიროებს ანაზღაურებას და ამიტომ ჩვენ წინა წლებში ჩატარებული საქველმოქმედო კონცერტებით მოგროვილი თანხით, აი ეხლა ამ აქციით მე აქ ვარ და ეს სტიკერი აი ესე გამოიყურება, რომელიც ეს სტიკერი მინდა რომ ოპერატორს კარგად ვაჩვენოთ, ასეთი სტიკერი დაამშვენებს თითოეულს, არა მხოლოდ ტელეფონს, არამედ ძალიან ნებისმიერ ადგილას შეგვიძლია მოვირგოთ. ეს 2 ლარი იყიდება კარფურის გუდულის და სპარის სავაჭრო მაღაზიების ქსელის მაღაზიებში და ძალიან დიდი მადლობა ამ კომპანიებს, იმიტომ რომ ძალიან აქტიურად და ენთუზიაზმით ჩაებდნენ ამ საქმეში. იყიდება სალაროთან. უნდა იყიდოთ, გამოიწვიოთ ერთმანეთი და ჩაერთოთ აქციაში ეს თითოეული 2 ლარი. ძალიან მნიშვნელოვანია ამ ცენტრისთვის, იმიტომ რომ ეს ცენტრი ჩვენ მშობლებს ესეთი მშავი იუმორია, ვთქვათ, მაგრამ ვამბობთ ხოლმე, რომ ჩვენი მშვიდი სიკვდილის უფლებას ვაშენებთ. მანამდე ამის უფლებაც არ გვაქვს, იმიტომ რომ აუცილებელია რომ ამ ადამიანებს ქონდეთ მომავალი, ქონდეთ სრულფასოვანი ცხოვრების უფლება და ცხადია. და არ არსებობს არანაირი ბარიერი გადაულახავი. კეთილშობილ ადამიანს შევხვდი ამ ბოლო პერიოდში, აი ამ საქმიანობით, რომ მე დარწმუნებული ვარ, რომ საზოგადოება აუცილებლად ჩაერთვება ამაში აქტიურად. საზოგადოება დარწმუნებული ვარ, აუცილებლად ჩაერთვება აქტიურად, მათ შორის ჩვენ, ნებისმიერი ჩვენთაგანი ძალიან დიდ მადლობას გიხდით სწორედ აი ამ მიმართულებისთვის, აქციისთვის, იმ კეთილი საქმისთვის, რომელსაც აკეთებთ და რომლისთვისაც არზოგავთ თავს შრომით და აქტიური ნაბიჯებით. უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის და ამ საინტერესო დიალოგისთვის, რომელმაც ნამდვილად პოზიტივით აგვავსო, არ არსებობს გადაულახავი ბარიერი და ჩვენ აუცილებლად ძალა აუცილებლად ერთობაშია და აუცილებლად სწორედ ამ ერთობლივი ძალით გადავლახავთ ნებისმიერ ბარიერს. თათია მელაშვილი, ძალიან საინტერესო სტუმარი გახდათ, ჩვენი სტუმარი, ჩვენ მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ უკვე ვბრუნდებით უცხოეთში განვითარებული მოვლენებით, მორიგ აქტუალურ თემებზე სასაუბროთ, რა თქმა უნდა, ქალების ნარატივის არეალში, მანამდე კი კიდევ ერთხელ უნდა აღვნიშნო, ვერთიანდებით კეთილი საქმის გარშემო.